საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქო ამ დრომდე არ გამოხმაურებია და არ დაუგმია სინოდის წევრის მიერ გაკეთებული ძალადობის მხარდამჭერი განცხადება. მარნეული ხუჯაბის ეპისკოპოსმა ზურაბ ჯაფარიძეზე თავდამსხმელი გაამართლა და ძალადობას მხარი დაუჭირა. ეპისკოპოსის თქმით, ძალადობა ქრისტიანული ეთიკისთვის მიუღებელია, მაგრამ ძალადობა ისიც, რასაც ნეოლიბერალური ორგანიზაციები ეწევიან, ეს მისი სიტყვებია. მინდა ჩემი მხარდაჭერა გამოუცხადო სოსო მაის სურაძეს, რომელმაც პასუხი გასცა ფსევდოლიბერალური ღირებულებების მქონე ტრადიციების მაგინებელ ზურაბ ჯაფარიძეს. Იმ თავითვე ცხადი იყო, რომ ჩვენ საზოგადოებაში მისი პროვოკაციული საქმიანობა არ დარჩებოდა პასუხგაუცემელი, ასე დაწერა ეპისკოპოსმა სოციალურ ქსელში. Საინტერესოა ის, რომ ძალადობრივი აქტის შემდეგ ბორჯომში თავს დაესხნენ და ქვები დაუშინეს მოზარდებს, რომლებიც ბანაკის ფარგლებში იმყოფებოდნენ. იქ იმყოფებოდა მათი ლიდერი ვატო შაქარიშვილი. ვატო შაქარიშვილის და მისი მიმდევრების მიერ ახალი ანტიდასალური მოძრაობის დაფუძნების ღონისძიებას კი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ანდრია ჯაღმაიძე ესწრებოდა. Am temaze vilaparakebt chven stumartan ertad Mirian Gambrekelashvili teologi shemogvirteba pirdapir etashi batno Mirian mogesalmebit madloba rom monatsileobt gadatsemashi da upasukhebt chvens shekitkhos pirval rikshi ai ra sachvenebs jamdelianis es solidarobis ganxadeba da adekvatur vitarebashi rogori unda qopiliqo sapatriarkhos gamokhmaureba mogesalmebit mevesalmebit chvens maqvorebleps საერთოდ ადეკვატური იქნებოდა საპატრიარქოს მხრიდან ქცევა და რეაქცია ნებისმიერ ასეთ სიტუაციაში, დაეგმო ძალადობა და შეეხსენებინა საზოგადოებისათვის ქრისტიანობის ერთ-ერთი უმთავრესი, ასე ვთქვათ, მოწოდება და საფუძველი და საფუძველი არა ძალადობას. Იმ შემთხვევაშიც კი, თუ საპატრიარქოს და წმინდა სინოდის რამოდენიმე წევრი გაღიზიანებულია ჭალებში, ასე ვთქვათ, ნეოლიბერალური ფილოსოფიური, ასე ვთქვათ, ფორსირებით, შეიძლება ასეც ვთქვათ, ამ შემთხვევაშიც კი, ვისაც სურს პასუხი გასცეს, ასე ვთქვათ, იდეოლოგიურ გამოწვევებს, მან უნდა აირჩიოს იგივე ფორმა, ანუ დიალოგი. ძალადობა სრულად მიუღებელია სახარებისეული, ასე ვთქვათ, სწავლებისათვის, ქრისტიანობისათვის და დაუშვებელია მით უმეტეს ჩადენილი ძალადობის გამართლება და ტირაჟება, მაგრამ მოგეხსენება დღეს სხვა სიტუაციაა საპატრიარქოში შიგნით. კი, ძალადობის ორგანიზატორად თავი წარმოაჩინა ვატო შაქარიშვილმა, ეს პოლიტიკოსი, ოცნების ყოფილი წევრი, ახალი მოძრაობის დამფუძნებელი, რომლის ამ მოძრაობის დაფუძნების დღეს დარბაში იმყოფებოდა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ანდრია ჯაღმაიძე. ეს რას ამბობს, ხო? აი, სწორად გამოიცანით, ანუ აქ ყველა ნიშანს და ყველა ასეთ, ასე ვთქვათ, ვიზიტს აქვს დიდი მნიშვნელობა. მოკლედ რომ ვთქვათ, საპატრიარქოში მოცემულ მომენტში მართვის რეალური სათავეები ხელთ უპყრია მოსაყდრეს, ეს გახლავთ მიტროპოლიტის შიო მუჯირი, ის ამ პოზიციაზე მოვიდა, ასე ვთქვათ, სწორედ ამ ნიშნით, რომ უკვე არსებული ძალადობრივ ხაზს გააგრძელებდა. Sul ori nișa a fost să are bule să are asta cu atât ეს ჰეტეროსექსუალიზმი, მოკლედ, ანუ განსხვავებული ორიენტაციის ადამიანების დევნა ყველგან და ყოველთვის, ყოველ შემთხვევაში ესე აცხადებს იგი და მეორე, აი ამ სწორედ რუსული საზრომნო სისტემის შენარჩუნება საქართველოში ნებისმიერი ძალადობის ფორმით. ასე რომ ეს გამორიცხული არის, ისინი ის თავად მიტროპოლიტი შიო თავად იდგა, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ ივნისის დარბევების დროს, ის აი მხედართ თავარივით იდგა აი მოწალდებს უკან და მათ, ასე ვთქვათ, აქეზებდა თავისი ყოფნით უკვე, ისევე როგორც მამა ანდრია ჯაღმაიძის მისვლა აი ამ მოძალადობრივი პოლიტიკური გაერთიანების შეხვედრაზე არის ერთგვარი გზავნილი, რომ ისინი მათ გვერდით უდგანან. სამწუხაროდ არის ამის მიღმა კიდევ უშუალო კავშირები. ეკლესია, ასე ვთქვათ, ძალიან ყავს დამორჩილებული მოცემულ მომენტში ჩვენს ხელისუფლებას და განსაკუთრებით მის, ასე ვთქვათ, ხო, აი დამორჩილებული ერთგვარად, აი ორი ნიშნა, რაც გაგაწყვეტნეთ ბატონ მირიან ბოდიში, რაც თქვენ დაასახელეთ მოსაყდრესთან მიმართებით, ის ორი ნიშა უჭირავს ქართული ოცნების ხელისუფლებასაც. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს თანხვედრაშიც მოდის. Თუ დიახ, ეს არის გარკვეული სიმფონია, მთელი ეს ჯგუფი, ანუ მოსაყდრე და მისი დასაყრდენი ჯგუფი
ისინი როგორც კი მოვიდნენ საპატრიარქოში, მათ შექმნეს პარალელური სტრუქტურა, ქვია ასე ვთქვათ, საზოგადოებას ან ურთიერთობის სამსახური, ესე იგი ეს მღვდელი ანდრია ჯაღმაიძეც აი ამ სამსახურის ასე ვთქვათ ფარგლებშია, ეგ ოფიციალურად, და მათ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა აკავშირებთ სუსთან. ისინი რომელიც მათ უსმენდა აქტიურად ძალიან და უსმენდა. Კი ბატონო, არავის არ გაჩენია თქო კითხვა, რატომ არ არის მაგალითად იგივე სუსის კერცებში, ყოველ შემთხვევაში რაც საჯაროდ მიხილეთ, მე ასე არ მინახავს, რომ იქ იყოს ბევრი მონაცემი მეუფე შიოზე. ფაქტიურად სულ რამოდენიმე კვეთაა და არც მის ხალხზე, არცერთ მის მღვდელზე, არცერთ მის ასე ვთქვათ მოადგილეზე ბევრი არაფერი არ არის, ხო, რატომ? ამის მიღმა არსებობენ მღვდელმთავრები, რომლებიც ასევე პირდაპირ კავშირში არიან აი ამ პოლიტიკურ დაკვეთებთან, ყოველში ისინი ყოველში იღებენ აი ამ დაკვეთებს. ერთ-ერთი მათ შორის არის მარნეულისა და გუჯაფის ეპისკოპოსი გიორგი ჯამდელიანი, რომელიც ანუ ძალადობის მოწოდებით ადრეთაც გამოირჩეოდა მოგეხსენებათ, იქნებოდა ეს ასე ვთქვათ 5 ივნისი, 17 მაისი, თუ თვითონ მარნეულის შიგნით, ანუ მარნეულის რაიონში არსებული სიტუაციის გამოყენება და გამძაფრება, გახსოვთ ის თქვენ რა ვთქვათ ძეგლის შესახებ დიდი კამათი, იქ იყო ასე ვთქვათ კიდევ კალბატონის სამირა ბაირამოვას პრეზიდენტიც, სადაც მისი სახლის შეღებეს წითლად და შემდეგ დაემუქრებოდნენ. ამ ყველაფერში მეუფე ჯამდელიანი არის ძალიან აქტიურად ჩართული და მას მიაჩნია, რომ ძალადობა არის ერთადერთი გზა ასე ვთქვათ დაიცვას თავის საკუთარი თავი ეკლესიამ და ასე იქადაგოს ქრისტიანობა. ხო, აი ეკლესიის თავის დაცვა ახსენეთ და ხელისუფლების პროპაგანდის ძირითადი ხაზი ოპონენტების წინააღმდეგ არის თითქოს ვინმე არის ეკლესიის მტერი, ხო, აი ეკლესიის მტრობა. ხო, აი ეს ამის შესახებაც გითხარით, ხო, აი რა სქემის ნაწილია ეს? ეს ანუ ნებისმიერი ადამიანი, ვინც რაიმე კრიტიკულს გამოთქვამს საპატრიარქოს მიმართ, ასე ვთქვათ, მათთვის ეს ადამიანი უკვე არის მტერი, ის ასე ვთქვათ ისინი ამგვარად მოაბრუნდნენ ხოლმე აი მოვლენას, რომ თითქოს ვიღაცას ჭირს ჯინი ეკლესიისა, არა და საუბარი საპატრიარქოს როგორც ინსტიტუციის ასე ვთქვათ კრიტიკაზე და უმალ ასაღებენ მას ფრად. თვითონ პარტია გირჩის მიმართ და ბატონი ზურას მიმართ განსაკუთრებული ჯინი, იმიტომ სჭირთ, რომ ისევე სუსის დავალებით ისინი ძალიან ემტერებიან გირჩის პროექტს, რომლის მეშვეობითაც ეს პარტია ახერხებს ჯარიდან გაათავისუფლოს ახალგაზრდები, ხო, მათ აქვთ საკუთარი რელიგიური ორგანიზაცია შექმნილი, იყენებენ კანონმდებლობაში არსებულ ასე ვთქვათ ლაფსუსს, რომელიც ისევ საპატრიარქოს შეკვეთით დაკვეთით ჩაიწერა იმ კანონში და ამ გზით ისინი რაღაცნაირად ახერხებენ ახალგაზრდების დატოვებას და ამის გამო საპატრიარქო მათ განსაკუთრებით ემტერება, ანუ კიდევ უფრო გამორჩეულად. რომ ნახოთ, აი თვე ორ თვეში ერთხელ, სამ თვეში ერთხელ ისინი მუდმივად ასე ვთქვათ ავრცელებენ განცხადებებს, უარს აცხადებენ ალგონ წესი იმ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ აი გირჩის ამგვარი ხერხით დარჩა, ასე ვთქვათ და არ წავიდა ჯარში. და მოკლედ ხო, ეს არის კი ერთი მიმართულება. ხო, და კიდე აქვე ბოლოს ბატონ მირიან საინტერესოა, თავის დაცვის რაღაც მეთოდიც ხომ არ არის იმ ლეგიტიმურ კრიტიკაზე, რასაც იმსახურებს ხოლმე საპატრიარქო, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება უკრაინას და როდესაც საქმე ეხება რუსეთს. ჩვენ ახლახანს ნახეთ მიტროპოლიტი ნიკოლოზ ფაჩუაშვილი მოსკოვში კერილის კი, ანუ ეს არის აბსოლუტური სითავხედე, როდესაც მოსახლეობის უდიდეს ნაწილს სურს ქვეყანა მატაროს დასავლური კურსი, მხარში დაუდგეს უკრაინას, ამის ფონზე საპატრიარქო არის ცალსახად პრორუსული ორგანიზაცია და მღვდელმთავრების უმეტესობა სურს, რომ ეს ადამიანებმა არ შეიმჩნიონ, ანუ ამაზე ორი სიტყვაც არა თქვან კრიტიკული. ესეთი რაღაც ჩემთვის სრულიად გაუგებარია მართლა, ანუ ხო, აი ესეთი მოგვისმენია, რომ ომი არ არის, კი, ომი არ არის იმის მიზეზი, რომ ევქარისტიული კავშირი გაწყდეს. აი ესეც ესეც როგორ გამოიყურება ასეთი ტიპის განცხადებები? ომი
Omi, am și întoarce, iar este gerețeti manam de omi, sa catulos în condata, este rulia sa cum ar fi mizezierom, ca ați uitat, omi, o mare eclesie asta, ca și Eucharistiul, ca și Amasga, dar e care sunt rave. Problema, abhazit am imarteba și să egresul de bolțam, tu să dizolopi, să olupi, am imarteba și să dați ruseți eclesie, vor da ignore, sa catulos eclesie, suplebista, este formalul de canonicuri, mizezi tu undat, atasia. Tu metiara, ho? Amas garda, eu care stiu liga, nu ca și risc, ca și cotea sa arăta, arăta haus, sapatul e cu segan, e să vedem să-ți musahle, biscarco, linace, e haus, umete sub obrustul, e să rotca, e să arăta, misim cu etri poziția, ce e să arăta, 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 ce e de Ucraina, să nu-mi marte bași, ho, Ucraina, da, sa catolo, e pe tu și arian, da, orive, sa aps, seriozul problema, ocupație, si, sa ucenta, ne-am văzut cum e de să sam arm se tot Mohamedi samhedru operație bi araris sahize să arnișnăm și măsăm ce tan ocupație da sunt apo perigit. Am tem am să itxit absolutura ce izleba itco să unison și are să patriarco cartul să se lese suplebasta. Absolutura, absolutura da stilobs rom archa murches mat da tuitonats davisul șeitanos gaagzanos is iko episcoposeb da ashemet. Es zaladobis kulti sai tu gaxsot tken ai Janukovicis bolo periodis is Boro pe periodi, tihasiate, bota, homan, șegriba, opilis, posvene, bie, sunt de boli, titoșke, bie, ta, ele ca în soi boli, azi, matare, pe la rachu, pe ptan, mata, exam, da, home, evale, bota, matematic, sema, ta, cera, ta, ta, și ne bota, șebi. Susna, de gibi, politica, o să se cantore și mok, nu, heli supleba, scol și coșe. Ia, asta ce hoși, bata, Miriam, picra, promot, ne bai, heli supleba, scaus, da, morcile, boli, sa patriar, co, tu, uribe, ta, absolut. Absolut, urat. Ai titlul este Babadon și Akarașvilic, bolul arcevnepsi, ragat sam, guari slogan, ebit, irepte monazile oba, arceti gei, sakatolești, ragat se gei, silele, sfatul și verga i marja, mengo universit, mă vei rai, o să și ai vera nai pari, regata la ha. Magram mai sam nișa s-a arăt ce am vrut ce bulie. Ha, tu hai am o gândire de situație. Ce am de liani, an, sva, episcopul, cam o gândire să Sahara Bashir, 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 este suna agenișnul Zalian Gurțpelat, dar am tavrobas ca să cutrebi. Madloba, Zalian Didi Madloba, Batonu Mirian Romiravit, ce-o negadat să mi-i stomare, Mirian Gamrekelașuli, teologii pasuhu, da ce-o